Სისხლიანი ანგაჟდორება მეგობრებ შორის მოკლული 24 წლისკაცია. სავარაუდოდ მეგობარმა მას 7 ტყვია ესროლა. ახალგაზრდა საავადმყოფოში მიყვანისთანავე გადაიღუპა. დაწმინდაზე მომხდარი მკვლელობის ფაქტზე პოლიციამ კი ორი პირი დააკავა, რა გახდა დაპირისპირების მიზეზი და ვინ არიან დაკავებულები. უფრო მეტს ჩემი კოლეგა სალომე ბოკუჩავა მოგვიყვება. Am dronde Georgi arxmaurdeba mqrelobis motivi da dapirispirebuli mkharebi amis shesakheb arsaubroben tuntsa snobilia ro mqrelobashi braldebuli aris mravalgzis nasamartlebi bacho siradze romelis gushin gavtselebuli informatsiis mikhedit larsis gamshop punktan daakaves is kveqnis datovebas sdilobda mastan ertad daakavebuli aris da ramdenime satchi mat brals tsarudgenen kidave erti piri romelsats gamodzieba edavebat sru informatsiis mi წოდებას თავად ბაჩო სირაძეს კი ჯგუფურად განზრახველობას და ცეცხლსასროლი იარაღის უკანონო შეძენა შენახვა ტარებას. როგორც შინაგან საქმეთა სამინისტრო გვატყობინებს, შემთხვევა დაიწყო ერთ-ერთ კაფებარში, რა დროსაც მეგობრებს შორის მოხდა დაპირისპირება, ბაჩო სირაძე მასთან ერთად ყოფ პირთან ერთად დატოვა ტერიტორია, სავარაუდოდ შეიარაღდა და ავტომობილით უკან დაბრუნდა. ამის შემდეგ 24 წლის მამაკაცთან ერთად მოდის ჭავჭავაძის ქუჩაზე, სწორედ აქ ხდება დაპირისპირება და მკვლელობაც, რა დროსაც ახალგაზრდა მამაკაც ცეცხლი გაუხსნეს და მას 7 ტყვით სიცოცხლე მოუსპეს. მოტივთან დაკავშირებით ჯერჯერობით ინფორმაცია არ ვრცელდება, თუმცა ფაქტია, რომ არის ორი პირი დაკავებული და ამ დეტალებთან დაკავშირებით ინფორმაცია სავარაუდოდ ბრალის წარდგენის შემდეგ გაჟღერდება. ბაჩოს პოზიციაც ვიცი და ყველაფერი და აქედან გამომდინარე მე საქმის მასალებზე უნდა გადმოცენტრეს, ჩავიბა რომ გავეცნოთ და ასე შემდეგ. აღიარებს თვითონ დანაშაულს? არა. მოტივი თუ გითხრათ? არა, საერთოდ არაფერს არ ვაპარებ. დაიწარსულ დაპირისპირებას უკავშირდება თუ რა? არა, არანაირი დასული, ეს ყველაფერი ცრუ ინფორმაცია. წარსული დაპირისპირებებს არ უკავშირდება მომხდარი მკვლელობა, ასე გვეუბნება ჩვენ მისი ინტერესების დამცველი. თავად დაკავებული ბაჩო სირაძე კი არაერთ ბაჩო სირაძის სახელი კი არაერთ დაპირისპირებას უკავშირდება. თავდაპირველად ის საზოგადოებამ გაიცნო 2006 წელს, როდესაც მისი სახელი დაუკავშირდა ჩანგსელიანის მკვლელობის საქმეს, რომელიც მოხდა ორთაჭალაში. ამისთვის სირაძე სასჯელსაც იხდიდა, მოგვიანებით კი 2013 წელს მას მოუხდა პირისპირება გიორგი მარგველაშვილის სიძესთან, მინდია გოგოჭურთან, რა დროსაც გავრცელებული ინფორმაციის მიხედვით მოხდა დაჭრაც. იყო დაჭრილი როგორც სირაძე, ასევე გოგოჭური, ასევე 2017 წელს იყო დაკავებული, ასევე გოგოჭურის სახელი უკავშირდება 2017 წელს მომხდარ დაჭრას, რა დროსაც ინტერპოლის ბიუროს ხელმძღვანელი დაჭრეს შატპერაშვილის ქუჩაზე. ის სწორედ როსტომ ლორთქიფანიძესთან ერთად დაჭრილთან ერთად გადაადგილდებოდა იმ საღამოს ავტომობილით, მაშინაც ვრცელდებოდა ინფორმაცია თითქოს ცეცხლი გახსნეს გოგოჭურთან დაახლოებულმა პირებმა. ასევე სირაძეს იყო დაკავებული ნარკოდანაშაულისთვის, ის სასამართლო დარბაზიდან გირაოს სანაცვლოდ გაათავისუფლეს და სირაძე ბოლოს ნასამართლებელი იყო ცოლზე ძალადობის გამო, რა დროსაც მან ის იმყოფებოდა საპატიმროში. თავად ბოლო შემთხვევა, რომელიც განზრახველობას შეეხება, შინაგან საქმეთა სამინისტროს ინფორმაციით გამოძიება ჯგუფურად განზრახველობის მუხლით არის დაწყებული და სირაძეს 20 წლამდე პატიმრობა ემუქრება, ხოლო მასთან ერთად დაკავებულ პირს 7 წლამდე ელოდება ბრალის დამტკიცების შემთხვევაში საპატიმროში ყოფნა 7 წლამდე მოუწევს.